გამარჯობა, მე ნუგზა რუხაძე ვარ. დღეს საქართველოს სოფლის მეურნეობაზე გვექნება საუბარი. და ეთერში მყავს ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი გიორგი მაღლაკელიძე. გამარჯობა გიორგი. გამარჯობა ბატონო. დიდი მადლობა ცხადია რომ მოხვედი. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. გიორგი, თემა არის უმძიმესი. მე ვიტყოდი, იმიტომ რომ იმდენად მრავალდარგოვანია, მრავალმხრივია, იმდენად საკამათო თემა, რომ არ ვიცი როგორ გავუმკლავდებით, მაგრამ მაინც მოგსინჯოთ. ზოგიერთ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. რაცო მე სოფელში გაზრდილი ბიჭი ვარ, ასე ვთქვათ, როგორ სოფელში, ნუ ზაფხულობით სულ სოფელში დავდიოდი ხოლმე, ხო? დედული მქონდა გურიაში და მამული იმერეთში. ხო და სოფელში რო ჩავედოდი ხოლმე, მიღებული ასე იყო მე. დედაჩემი მომსემდა ხოლმე ხელში ოროყიან თოხას, თოხმას რაკე თოხს და მედიდა თოხნაო და მარგლე ყანაო და ამას ვაკეთებდი კიდევაც, სიმართლე გითხრა. ჩაისაც ყრებდი, ამასაც ვაკეთებდი თოხნედი. აი გამაგებინე, იმის მერე გავიდა 60 წელიწადი. აი თოხნა და მარგულა მაშინ რო იყო. ეხლა ახლაც ესეა სოფელში? თუ შეიცვალა რამე? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო გზარ მოწვევისთვის. საერთოდ სოფლის მეურნეობა და მე ვიტყოდი აგროსამრეწველო კომპლექსი მთლიანად საქართველოსი, იცით თქვენ რომ საქართველოს მოსახლეობის 56% არის სოფლად და სასოფლის მეურნეობის დასაქმებული, ანუ ჩვენი მოსახლეობის 9%-ზე თითქმის მეტი. ამიტომ ეს დარგი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია, როგორც თავისი სოციალურ-ეკონომიური თვისებებით, ასევე თავისი კულტურით, თავისი ისტორიით. ამიტომ სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა და განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია. დღესდღეობითაც სამწუხაროდ არის. აი ეს მაინტერესებს. დღეს აი მაშინდელივით მარგლიან და თოხნიან ყანას. თუმცა ეხლა მექანიზაციის დონე რამდენადაც შემთთვის ცნობილია წლების განმავლობაში განახლდა. ხდება ახალი ავტოსატრაქტორო პარკის, მანქანა სატრაქტორო პარკის და მაგრამ ძირითადად ისევ გლეხი მაინც ისევ ისერჩება სამწუხაროდ, იმისთვის გარკვეულწილად ხელმისაწვდომი მიუწვდომელია ძირი მექანიზაცია. თუმცა წინსვრები და პოზიტიური ნაბიჯები და ნამდვილად ესეც აღსანიშნავია რომ ეს არის. სოფლიო მოვლილი კაცი ხარ და მაგალითად გაგიგონია რომ აი თოხი თულიდან მიწას მაგალითად ამერიკაში ან სხვა განვითარებულ ქვეყნებში. აქ რამოდენიმე საკითხი უნდა აღინიშნოს. პირველი რიგში ის რომ საქართველო არის მცირემიწიანი და საერთოდ გლეხებს და ფერმერებს, ჩვენ ფერმერებს აქვთ ძალიან დანაწევრებული მიწის ფართობები. ანუ საქართველოში მიწა არის პარცელირებული. ანუ არ ხდება მიწის კონსოლიდაცია. და აი ზუსტად ქერასაც ბრძანებთ. მექანიზაციის ეფექტური გამოყენება ხდება, როცა მასივები გამსხვილებულია და ამას უნდა ემსახურებოდეს ზუსტად კოოპერირების განვითარება სოფლად. ამას უნდა ემსახურებოდეს ფერმერების გამსხვილება, მიწის ბაზრის ჩამოყალიბება, რომელიც უზრუნველყოფს მშრომელ და ძლიერ ფერმერს მიწის ყიდვის საშუალებას მისცემს და გაფართოებას თავისი. ანუ აქ ძალიან ბევრი კომპლექსური საკითხია. თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც პატარა ნაკვეთია, იქ მექანიზაციის გამოყენება უფრო რთულად არის, ეფექტურია უფრო დიდმასივებს. მე მართალია ხუმრობი დავიწყე, მაგრამ ცხადია რომ ერთი ორი სერიოზული შეკითხვაც მექნება, რა თქმა უნდა. სათავე. აი პრინციპში საქართველოს სოფლის მეურნეობა არის თუ არა ორგანიზებული ისე, რომ მან ვთქვათ ორ ფრონტზე იმუშაოს, ერთი შეინახოს თავის მოსახლეობა და მეორე იმუშაოს ექსპორტზე. არის თუ არა ასეთი ფუფუნება ჩვენში სოფლის მეურნეობაში? სოფლის მეურნეობაში საერთოდ და სოფლის მეურნეობის განვითარებაში მე მინდა ერთი სიტყვით ბოლოცვლილებები ვთქვა და მინდა ვთქვა რომ ახალი ხელმძღვანელობა რომელიც მოვიდა ბატონი ოთარდანელია საკმაოდ ენერგიული ადამიანი ჩანს, საკმაოდ კარგად ორგანიზებული და ვფიქრობ რომ ნაბიჯებს ცდილობს რომ გადადგას სოფლის მეურნეობის, მაგრამ აქ ფუნდამენტალური პრობლემებია. იცით თქვენ ბოლო 10 წლის განმავლობაში საკმაოდ მიტოვებული იყო ეს სფერო და ეს დარგი. შეიძლება ითქვას მიზნობრივადაც კი ხდებოდა გარკვეული დარგების და კრევის პროცესი სამწუხაროდ. სოფლის მეურნეობა შედგება ბატონო ნუგზარც მთელი სხვადასხვა დარგებისგან და სამწუხაროდ დღესდღეობით ისეთი პრინციპული დარგები როგორიც არის მაგალითად მეცხვარეობა,
გატანილია, იცით, მიწის საკითხი ვის განკვარგვაშია, ვის ექვემდებარება ის გადასარეკი ტრასები, ის საძოვრები, ეს ერთისფერულა. საერთოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის თუ არა მაგალითად მეცხვარეობის განვითარების დეპარტამენტი, ვინ აგებს პასუხს. ასევე შეიძლება ითქვას მეთევზეობის განვითარება, ეს უშუალო სოფლის მეურნეობა აგროსამრეწველო სექტორში შედის. ჩვენ საზღვაო ქვეყანა ვართ. Და ამ დროს თევზის კულტურის და სტრატეგიული გეგმა მეთევზეობის განვითარების ფიქრობ რომ ესეთი გეგმა არ არსებობს. Როგორც საზღვაო თევზჭერა გვაქვს, ასე შიდა წყლები გვაქვს, სამდინარო თბორები გვაქვს, შიგნით ამიტომ აქაც უნდა იყოს ჩამოყალიბებული ნათელი სტრატეგია. ქვეყანას უნდა ქონდეს ნათელი სტრატეგია ამ მიმართულების სამწუხაროდ მე ბოლო პერიოდში არ მქონდა არ გამიგია რომ ესეთი ნათელი პროგრამები იყოს ამ თუ იმ დარგის განვითარებისთვის იგივე შემიძლია ვთქვა მეხილეობაში მეხილეობის განვითარება როგორი ზონები უნდა იყოს როგორი ჯიშები უნდა იყოს ანუ აქ ჩვენ ესა თუ ის საკითხი არ ნიშნავს ამ თუ იმ სოფელში რაღაც ენერგიი მეურნეობა რო გაკეთ და რაღაც ეს კარგია მაგრამ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პილო то сакмянуб ქვეყანას უნდა კონდეს პრინციპულად დარგობრივი სტრატეგიის განვითარება და ამ სტრატეგიის განვითარებას ნაბიჯ-ნაბიჯ ძალიან თანმიმდევრულად და კაცრად გაწერილი გეგმით უნდა მიყვებოდეს. აი ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს და მისი ხელმძღვანელობის აუცილებელი პირობა. ფიქრობ რომ დღეს ცდილობენ რომ ეს განახორციელონ. მოგეხსენება რომ ჩემი თეორიული ცოდნა სოფლის მეურნეობაში რა თქმა უნდა თხოვლობს განვითარებას, მაგრამ რაც ვიცი ვიცი. ამიტომ რომ შეიძლება ჩემი შეკითხები არც ისე ღრმამეცნიერული იყოს და იყოს აი ჩემ დონეზე და ჩეულებრივი ადამიანების დონეზე რომელიც სოფლის მეურნეობას უყურებენ როგორ ვიცი ჭამის თვალსაზრისით სოფლის მეურნეობა მაინტერესებს როგორ ვიცი რა თუ პროდუქტი არის ბევრი და იაფი ესე იგი სოფლის მეურნეობა საკმაოდ კარგად არის თუ პროდუქტი იშვიათია და მხოლოდ ექსპორტირებულია და ხარისხი დაბალია ესე იგი სოფლის მეურნეობა არ მუშაობს მე ესეთი მიდგომა მაქვს მარტივი ანუ машин თუ ესე ვითარდება ყველა ანუ ამბობ რომ ის დანაპირები საარჩენო კომპანიის რო 3 წლის წინ რომელიც ახლა მთავრობა მისცა ხალხს ანუ ეს სრულდება სოფლის მეურნეობის დარგში ეს დანაპირები ახალი მთავრობისა თუმცა ძალიან ახალი აღარ არის უკვე მაგრამ მაინც სრულდება თუ ჯერ უჭირს უჭირს და სრულდება ნაწილობრივ იყოს გულწრფელი და ვიყოთ სამართლიანი. აბა რა. იმიტომ რომ იცით მთავარი პრობლემა რა არის გლეხის და ფერმერისთვის? მას პირველ რიგში უნდა ქონდეს ზომა იაპ კრედიტზე. ეს არის მისთვის ერთ-ერთი პრინციპული და მთავარი საკითხი. მეორე საკითხია მისთვის რომ მას ქონდეს მექანიზაციასთან და ამ ფონდახჭურვასთან ხელმისაწვდომობა. მესამე არის რომ მას შეეძლოს გამოიყენოს ის ახალი ტექნოლოგიები, რომლებიც დღეს არსებობს სოფლიოში. და ალბათ აქ მეოთხე საკითხია და ძალიან მნიშვნელოვანია, იგი დაცული იყოს კლიმატური პირობებისგან და ანუ სადაზღვეო სისტემას უფრო და აქ კიდევ ბევრი სხვა საკითხია, მაგრამ ძირითადი საკითხები შეიძლება ესე ჩამოვაყალიბოთ. უნდა ვთქვა გულწრფელად რომ გლეხი და ფერმერისთვის გრძელვადიანი საკრედიტო რესურსი მიუწვდომელი. და ეს მიუწვდომელი იქნება, იმიტომ რომ ისინი არასოდეს უახლოეს პერიოდისთვის გლეხი, ფერმერი, ბანკის კლიენტი ვერ გახდება, კომერციული ბანკის კლიენტი ვერ გახდება. აი ეს პროგრამები, რასაც სახელმწიფო ახორციელებს, ისინი უფრო მსხვილი, უფრო გადამამუშავებელი საწარმოსთვის, 1000 ქონებია უნდა ჩადო ბანკისთვის, 1000 გარანტიას ითხოვს და გლეხი დიდი ხანი არ იქნება. ამიტომ არის აუცილებელი ქვეყანაში განვითარდეს ეგრეთ წოდებული აი ამერიკა რაც გადაარჩინა credit union. განვითარდეს მაგალითად მიკრო საფინანსო ინსტიტუტები, როგორიც არის ფინკა, როგორიც იყო მაგალითად კონსტანტა. აი ეს არის ის ინსტიტუტები, სადაც დაუცილებელია კიდევ ჩვენ თუ გვინდა რომ გლეხი და ფერმერი ფეხზე დავაყენოთ, უნას უნდა მიეცეს გრძელვადიანი კრედიტები, 10-15 წლიანი კრედიტები და იმ რეალური პროცენტით, რაც ბანკის სპეციალისტები ზუსტად დათვლიან. რომ მას შეიძლება აქედან გამოიდეს. ასევე აქ ძალიან მნიშვნელოვანი ხდება საგარანტიო საკითხები. აქაც რაღაცნაირი სპეციალური პროგრამა უნდა იქნას შედგენილი და სპეციალური მიდგომა უნდა იყოს. გლეხს არ გააჩნია დიდი ქონებრივი, იმით არ გამოირჩევა, რომ კომერციული ბანკისთვის იყოს მისაღები. გასაგებია. და მე მაინც აი სად ვარ. შენ უფრო მეუბნები, მე რა უნდა იყოს? მოდი ერთი ჯერ სურათი გამაგებინე, აი რასთან აგვაქვს საქმე. ესე იგი, კაპიტალებში ხო ცხოვრობთ? ხო ქვია კაპიტალი? საბაზრო ეკონომიკის კაპიტალიზმი. ნუ კარგი. კაპიტალიში ვიცი როგორ არის საქმე, როგორც მე ვიცი, რომ დარგი ცოცხლობს მაშინ, როცა ის ფულს აკეთებს.
აი საქართველოს ეს ხორი დარგი სოფლის მეურნეობა რა ერთ-ერთი ხო ეკონომიკის აი საქართველოსში სოფლის მეურნეობა ფულს აკეთებს თუ ვერ აკეთებს საქართველოსში სოფლის მეურნეობა ფულს ვერ აკეთებს და ვერ აკეთებს და რატო ვერ აკეთებს ხო იცით თქვენ საქართველოსი ექსპორტ-იმპორტის ბალანსი ბოლო 10 წლის მაგარო გამიხილოთ იყო 80-20 ანუ ქვეყანაში იყო მიზნობრივად სოფლის მეურნეობის გრევის პოლიტიკა და რას გულისხმობ ის ადამიანები რომლებიც წასული არიან საზრგარეთ წვიდა დაგვით შრომობენ რაღაც ორ კაპიკს აგზავნიან იცით თქვენ რამოდენიმე მილიარდ 200 მილიონი შემოდის მარტო რუსეთიდან ყოველწლიურად და ასევე ევროპიდან ამერიკის ექსპორტ-იმპორტის ბალანსი, როდესაც იყო 80-20, ყველაფერი შემოქონდათ იმპორტზე. სოფლის მეურნეობის პროდუქცია, კარტოფილი, ნიორი, ხახვი. ამიტომ წახალისებული იყო მთელი უცხოეთში, თურქეთში ვახალისებდით ჩვენ სოფლის მეურნეობას, პოლონეთში ვახალისებდით ჩვენ სოფლის მეურნეობას, ჩინეთში ვახალისებდით ჩვენ. აი, მაინტერესებს ზუსტად. ეხლაც ასეა? ეხლა ამ წუთში ცდელობაა რომ შემცირდეს ექსპორტი. ცდელობაა რომ შემცირდეს ექსპორტი ადგილობრივ წარმოებას, მაგრამ აქ მე აღვნიშნე სამწუხაროდ ის პოლიტიკა, რომელიც უშუალოდ გლეხებს და ფერმერებს ეკი სახელმწიფო მოუხნა, დაუტესა, მაგრამ ეს არ არის ეფექტური. ეს არ არის, ვფიქრობ, კარგია, მისასალმებელი ამხელა, მაგრამ მისი ეფექტიანობა ამდენ დახარჯული თანხის ეფექტიანობა რომ შევაფასოთ, აქ უკვე დიდი კითხვის ნიშანია. ეს ერთი მეორე, როდესაც არის აი ესეთ სახელმწიფო საქმე, სხვადასხვა პროგრამები აქვს, მაგრამ მათთვის კომერციული ბანკია იქ შუაში, რომელიც აბსოლუტურად სხვა კრიტერიუმებით აფასებს ამა თუ იმ მეწარმის მიერ სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი მრეწველობის დაფინანსებას. აქ უკვე გადაულახავი ბარიერია გლეხისთვის და საერთოდ მეწარმისთვის. იქ უკვე რაღაც შერჩევითი და ძალიან ძლიერ, ანუ მდიდარი შეიძლება გამდიდრეს, მდიდარი შეიძლება გავგახსნას და არა სოციალურად საზოგადოებრივად. ანუ რა უნდა ქონდეს, ხელი უნდა მიუწვდებოდეს რაზე, ფულზე, კრედიტზე? ხელი უნდა მიუწვდებოდეს გლეხს, ფერმერს უნდა მიუწვდებოდეს გრძელვადიან საკრედიტო რესურსზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იქნება სხვადასხვა მიკროსაფინანსო ინსტიტუტების მეშვეობით თუ აი მაგალითად როგორ განვითარდება და ჰოლანდია. იქ არის რაბობანკი, როგორ განვითარდა საფრანგეთი, იქ არის აგრიკოლბანკი. ანუ სპეციალიზო საქართველოსში და საბჭოთა კავშირის დროსაც იყო სოვიმის, რა ქვია, აგრომრეწვ ბანკი იყო, თუ არ ვცდები, იყო სპეციალიზირებული სოფლის მეურნეობის განვითარების ბანკი, საკმაოდ დიდი ქსელით გამოირჩეოდა ეს საქართველოს ყველგან ჰქონდა ფილიალები. ანუ ესე იგი დარგმა სოფლის მეურნეობისთან ფული რომ გააკეთო, სამწუხაროდ საჭირო ფული, როგორც ყველაფერში, ხო, სწორი ვარ? თუ გლეხს არ ექნება ფული, ის ფულს ვერ გააკეთებს. ასე გამოდის. და ფული უნდა აიღოს ბანკისგან, მე ასე გავიგებ. 50 ხელი არ მიიღებს. საფინანსო ინსტიტუტები და მოდი ესე. გამოდის საქმე არც ისე კარგად არის და თან თუ სოფლის მეურნეობა მომგებიანი არ არის და არ ყოფილა მომგებიანი როგორც მეუბნები, მის მომგებიანად გადასაქცევად მარტო ესაა საკმარისი, რომ გლეხს გრძელვადიან კრედიტზე ხელი მიუწვდებოდეს? აბა, აბა, აუცილებელი არის იყოს ძალიან გონიერი ექსპორტის ხელშეწყობის პროგრამა უნდა იყოს. ანუ ექსპორტის ხელშეწყობის პროგრამა. ანუ რას ნიშნავს ეს? როდესაც ჰარმონიულად სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოება ჰარმონიულად თავსებადი უნდა იყოს მის გადამუშავებასთან. ეს ერთი. მაგრამ გადავამუშავეთ, მოვიყვანეთ სოფლის მეურნეობის პროდუქცია, გადავამუშავეთ და სატყვით. ანუ აქ პირველ რიგში დგება ბაზრის საკითხი. ჩვენ გვაქვს შიდა მოხმარების ბაზარზე ჩვენი რაოდენობა, რაც საქართველოს ბაზარი მოიყვანს, მაგრამ ის წარმოება, რომელიც აიქი ნამდვილად შესაძლოა სახელმწიფოს დახმარება ქართული პროდუქციის პროპაგანდაზე, გაყიდვაზე, საერთაშორისო გამოფენებში დახმარება მეწარმისთვის, რომ იქ წარმოაჩინონ რამც რისი მცდელობების ნამდვილად არის, ეხლა უნდა ითქვას რაღაც გარკვეული დოზით არის, მაგრამ ეს ნამდვილად საკმარისი არ არის. ამიტომ რა თქმა უნდა მის რეალიზაციას ერთ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად თითქოს პატარა ნიუანსი აი მეღვინეობაში რუსეთის ბაზარი რაღაც პერიოდისთვის ეხლა დათბა და რუსეთის ბაზარი გაიქცნა საქართველოს მეღვინეობისთვის 8 თვის შედეგით 530% ზრდა გვინის ექსპორტის რუსულ ბაზარზე. აა გავიგე რა შეიძლება. 501 ნაბიჯი სახელმწიფომ გადადგა დადებითი და თქო ბევრი არც არაფერი და წარმოიდგინეთ მეღვინეებმა და მეწარმეებმა როგორი შვება მიიღეს. ევროპის მიმართებაში არის 60-70% ზრდა. რუსეთი აი
არის მყისიერი რაღაც აფეთქი. აი ესეთი ნაბიჯები, ახალი ბაზრების მოძიება, ძალიან მნიშვნელოვანი ხდება ლაბორატორიული საქმე. ძალიან კომპლექსურია სხვათაშორის სოფლის მეურნეობა და აქ აუცილებლად მინდა ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი და საშუალო ხდება პროფესიონალიზმის საქმე ბატონოს. აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ კადრებზე და პროფესიონალებზე. იმ ადამიანებზე, რომლებიც გამოცდილები იყვნენ, გითხარით მე თქვენ რომ წლების განმავლობაში მიზანი მართულად ხდებოდა როგორც საკადრო საკითხის, ასევე ამ პოტენციალის ჩაქრობა და დღეს ყველა ადამიანი, რომელსაც მოეკითხება ჭკუა ამ სფეროში, აუცილებლად მაქსიმალურად გამოყენებული უნდა იყოს. როგორც უფროსი თაობის წარმომადგენლები, ასევე ახალგაზრდებთან და სკოლებშიც და ინსტიტუტებშიც ძალიან ნათლად უნდა განხორციელდეს სპეციალური პროგრამა. გასაგებია. აი, გახსოვს რაღაც ლაპარაკი რო იყო, რაღაც მილიარდიანი ფულზე გვაქვს ლაპარაკი და რაღაც დავამთავროთ. მილიარდიანი ფონდი უნდა შექმნილიყო. რაზე იყო ლაპარაკი გამახსენე და მოხდა თუ არა რამე? ეს არის რამდენადაც ჩემთვის ცნობილი სოფლის მეურნეობაში. აქ შედიოდა ზუსტად აი ეს სახელმწიფოს მხრიდან მოხნის, ანუ სასოფლო აგროკულტურების მოხნის პროგრამა. ამაში შესული კომერციული ბანკების მეშვეობით გადამამუშავებელი მრეწველობისთვის შეღავათიანი კრედიტების და აი ამ საკითხებში არსებობს ეს ფონდი? ეს ფონდი არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ, აქ ნამდვილად დიდი კითხვის ნიშანია, იმიტომ რომ კომერციული ბანკის და საერთოდ პროგრამის და პროექტის შერჩევის შემთხვევაში ძალიან უჭირს ჩოულებრივი მეწარმესაც და ძალიან უჭირს გლეხს და ფერმერს. გლეხი და ფერმერი ამ ბანკისთვის უახლოეს პერიოდში ჯერ კლიენტი ვერ გახდება, ხოლო მეწარმე, როდესაც ასეთ პროგრამაში იღებს მონაწილეობას, ამას თუ უარს ეუბნები, უნდა იყოს ძალიან ნათლად დასაბუთებული უარი კონკრეტული თქმა, რომ რატომ და რისთვის ეთქვა უარი. აქ უკვე კომერციული ბანკია, იქ რაღაც საბჭოებია, რომლებიც ვოლონტურისტულად შეიძლება არაპროფესიონალურადაც ხშირ შემთხვევაში მიიღება ნამდვილ იმ გადაწყვეტილებას და პროექტი ჩაგდებულია. მე მაგალითისთვის გეტყვით. მაგალითად, მთელი ესეთი დარგი სოფლის მეურნეობის, როგორც იყო ეთერზეთების წარმოება. საქართველოში იყო, იცით თქვენ, კახეთში ვარდის ყვავილი წარმოებოდა, ვარდის ზეთი, რომელიც პარფიუმერიაში გამოიყენებოდა. დასავლეთ საქართველოში ძალიან განვითარებული იყო ევკალიპტის, ტუნგოზეთის წარმოება, რომელიც უძვირფასესი იყო და საბჭოთა კავშირის დროს პირდაპირ ოქროზე, დოლარებზე იყიდებოდა აი ეს პროდუქცია. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში, 10 წლების განმავლობაში მთელი დარგია დაკარგული და არც არავინ არ ფიქრობს, რომ აღორძინოს ეს დარგი. ამ დროს ეს ძალიან დიდი საექსპორტო პოტენციალს შეიცავს, აი ეს ეთერზეთების წარმოება, იმიტომ რომ საქართველო სუბტროპიკული კლიმატური პირობების ქვეყანაა, სადაც მოდის ისეთი უნიკალური ჯიშის მცენარეები, რომლებიც სხვა ქვეყნებში და სხვა კლიმატურ ზონებში არ მოდის და ამისი გამოუყენებლობა ნამდვილად არ შეიძლება. ძალიან ბევრი დარგი მოიშალა, ეს ცნობილია, მაგრამ მოდი ექსპორტს დაუბრუნდეთ. კი ბატონო. რაცო, ექსპორტზე დამოკიდებული ქვეყანა ვართ, ვამბობთ, ხო? ბევრი შემოგვაქვს, იმიტომ რომ სალდო გვაქვს საშინელი, განსხვავება, ცუდი. ბევრი შემოგვაქვს, ცოტა გაგვაქვს. გჭირდება ბაზარიო. ხოცო თუ შემოგვაქვს ამდენი, გამოდის რომ აგერაა ბაზარი, ხო? ხოდე კიდე ეს ბაზარი შეიძლება თუ გამოიყენა რა, გააკეთე რაღაც და აქვე გააყიდე. ოღონდ იმას აჯობე. აი შეიძლება რომ აი იგივე თურქეთიდან შემოტანილს რომ აჯობოს ადგილობრივი. რატომ იყო კითხვა? კითხვას, რატომ იყო ესე გაკეთებული? რატო? ეს იყო იმიტომ გაკეთებული, რომ აქ იყო მონოპოლიური შემო ექსპორტიორები, რომლებიც კარგად ითფობდნენ ხელს. აუ, ფარ გესროლო, ნახავ რა გავა. უბრალოდ ესე იყო, მონოპოლირებული იყო ესა თუ ის პერო კვერცხი, ერთ შემოქონდა საფონის ხორცი, მეორე ეს, ისე თქვენ ღორის ხორცი, მესამე ეს კრინველი. ანუ მონოპოლიზირებული იყო და ძალიან იოლად ხდებოდა ამ შემოსული თანხის პირდაპირ ამ იმპორტირებული თავიანთ ჯიბეში გადატანა. აი ეს იყო ძირითადი მიზეზი, გულწრფელად რომ ვთქვათ, ამიტომ ავტომატურად ხელი ეშლებოდა ადგილობრივ წარმოებას. და ეგ მაინტერესებს, უნარი გვაქვს, რომ გაუწუწინა ამდეგობა. ეგ მაინტერესებს, მეტი არაფერი. არის თუ არა უნარი ამ ქვეყანაში, პოტენცია, რომ ამ ექსპორტს, ექსპორტი, იმპორტი გადაგაქციოთ ექსპორტად. ამ ნამდვილად გვაქვს, კიდევ ერთხელ მეორებ, ნამდვილად აქვს საქართველოს ეს პოტენციალი, ისტორიულად აქვს ეს პოტენციალი, თვითონ გეორგიაც სიტყვა ამას ნიშნავს. ამიტომ ნამდვილად არის ეს პოტენციალი, ამას უნდა გონიერი, ძალიან გონიერი მიზანმიმართული, ზუსტად მონოპოლური იმპორტიორების ჩანაცვლება, ადგილობრივი წარმოებისთვის ხელშეწყობა და თუ ეს იქნება ნამდვილად დალაგებული სტრატეგიულად, ინსტიტუციონალურად, ყველა
და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო რომ ნამდვილად ახალ სოფლის მეურნეობის მინისტრს ეს მცდელობა აქვს და არ შეიძლება რომ ეს არ დაუკარგოთ. ყოველ შემთხვევაში მე ესე მეჩვენება და მე ესე ვხედავ ამ ახალგაზრდა ადამიანში ამ შემართებას. მაგრამ ამას ნამდვილად დიდი პროფესორი დიდი ზრუნვა ჭირდება. დაუშვათ შენ აი პირადად შენ მოიგონე ძალიან მაგარი სისტემა. აი რაც თქვი, აი განახორციელე და მაგრამ ფულადმა სისტემამ რო გაგიჭირს რომელიც კომერციულია უფრო მეტად. წინააღმდეგობა მაშინ რაც ზამ. თუ ფულზე ხელი არ მიუწვდება ხო მითხარი? არაფერი არ გამოვა. როგორ გამოვა? როგორ შეერწმება ერთმანეთს შენი სისტემა და ფულადი სისტემა? გიპასუხეთ. როდესაც საქართველოს ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, ჩვენ ხელი მიგვიწვდება, ანუ ჩვენთვის კარები გაიყო ძალიან ბევრ საგრანტო და საკრედიტო რესურსებთან. ისეთ საგრანტო და საკრედიტო რესურსებთან, რომლებიც აქამდე ასოცირების ხელშეკრულებამდე დახურული იყო. თუ სწორედ წარიმართება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ ამ ესე ხატოვნად რო თქვა საფინანსო წყაროებთან სწორი გამოყენება და საგრანტო წყაროებთან მარტო სამეზობლო პროგრამით შეიძლება იყოს ისეთი რესურსები მოძიებული რომ პირდაპირ განახორციელდეს საქართველოში ბატონ ნუკსა მინდა დათვალოთ საქართველოში ინვესტორი უნდა იყოს ქართველი თქვენ უნდა იყოთ ინვესტორი მე უნდა ვიყო იმ რესურსების და იმ წყაროების გამოყენებით და არავითარ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული FDI რო არის foreign direct investment FDI-ში უცხოელი ინვესტორი შეუძლია ერთმა ადამიანმა იყიდოს ნახევარი საქართველოს სასოფლო სამეურნეო სავარგულებო არა ჩვენ გამოვიყენოთ გონიერი პოლიტიკა ჩვენ იმათი წყაროები და იმათი საკრედიტო რესურსები მოვიზიდოთ და ჩვენ ადამიანების მიმართ მიმართოთ და აქ ქართველი უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე უნდა იყოს პროგრამების ფარგლებში და ეს არც თუ ისე დიდია პროგრამების ფარგლებში მისი ხელმძღვანელი და უცხოელი პარტნიორი ყავდეს როგორც მარკეტინგულ სფეროში პროდუქციის რეალიზაციის სფეროში აი აი ქონდა სწორედ დაალაგება ჩემისათვის ეს ადვიბნა ვიცი აი უყურა უკაცრავად რა როა რაღაცნაირად ვერ დავაყენე საშველი ვერ მოვედი აზე. აი საგრანტო სისტემა გამოჩნდა. კი ბატონო. აი გლეხმა რომელიც სადღაც მიყრუებულ სოფელში ამ გრანტს როგორ მიაგნოს კაცო? ან თუ აქიდან ჩავა ვინმე და ეტყვის აშენ გრანტი ბიძიაო. როგორ ხდება ეს კავშირი გლეხსა და გრანჩორის? ამას უკვე სახელმწიფო ინსტიტუტები იღებენ ბატონო ნუგზარ. ამის რეციპიენტი გახლავთ სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო უმრავლეს შემთხვევაში. ასევე შეიძლება გამოვიდეს ეკონომიკის სამინისტრო. შეიძლება გამოვიდეს სხვადასხვა ფონდები, ანუ ხიდი იმ რესურსებსა და საქართველოსი ფიზიკური. ხო და მივა და გააგებინებს გლეხს? არა, ეს რესურსი უნდა მოიძიოს და შემდეგ მათ უნდა გაშალოს პროგრამები უნდა გაშალონ და ცდელობებია მაგალითად კოოპერაციის. ანუ ავტომატურად მოხდება მოსახლეობის ჩაბმა ამაში. რა თქმა უნდა, უონდი ამას ჭირდება პროპაგანდირება თუ არ ხდება ეკონომიკის სამინისტროს ეხლა აქ ცდელობა რაღაც 5000 ლარიანი საგრანტო პროგრამის და ეს ბევრი შეიძლება იყოს. ესე ხდება ძალიან ბევრ ქვეყანაში განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში. არ გვინდა შორს წასვლა პოლონეთის მაგალითი და ჩეხეთის მაგალითი აწლეულობის უკვე სრულიად საკმარისია. კიდე ერთი გამოცანა რა. ესე იგი, დაუშვა დავეხმარეთ გლეხს. კი ბატონო. და მივეცით ფული, აი ვიშოვეთ ფული და მივეცით. აბა შენიც ვეუბნებით და შენმა მარჯვენამ. ეს ფული რო გათავდება ამ გლეხმა კლავ წარმოებისათვის, მე რა თვითონ ხომ უნდა გააგრძელო საქმე? ანუ ეს ფული წარმოშობს პოტენციას, რომ მე გლეხი დაძრულია და უკვე წარმოიშვება, უკვე მოძრაობა დაიწყო და თვითონ გააკეთებს უკვე სხვისი ფულის გარეშე. დიახ, ზუსტად ესე იქნება და მე ამ მაგალითზე მინდა ამერიკის მაგალითი მოვიყვანო. 30-იან წლებში, როდესაც ამერიკაში იყო დიდი დეპრესია და მთელი სოფლებიდან დაიძრა ხალხი და მიდიოდა დედაქალაქში, დიდ ქალაქებში. ეს იყო კატასტროფა. პრაქტიკულად გამოუვალი მდგომარეობა ჩდებოდა და აი პრაქტიკულად მაშინ რუზველტი გახდა პრეზიდენტი, რა გააკეთა თუ იცით? გახსნა ცენტრალური სარეზერვო ფონდი, ანუ ცენტრალური ბანკის საცავები და ამ ხალხს დაახვედრა გზაში პირობითად რო ვთქვათ ფული კრედიტები გამოუყო და კრედიტები იყო რამდენი თუ ვიცით 30 35 40 წლიანი კრედიტები და ის დინება რომელდესაც ეს ხალხი მიდიოდა ქალაქში შეწყდა მოკიდე სამფულს ხელში შეტრიალდნენ და იქ მექანიზაცია სოფლის მეურნეობას და ამან გადაარჩინა და დეპრესია საქართველოში შეიძლება ეხლა ერთ-ერთი არა მაგრამ ეს მოდელი გამოვიყენოთ ჩვენ თუ გავაძლიერებთ რაიონში რეგიონში შევქმნით ისეთ პირობას რომ იქ ფულის საშუალება, ფულის პროდუქციის წარმოება და ფულის საშუალება იყოს ის თბილისში არ ჩამოვა. იმას თუ ექნება თუნდაც იმის ნახევრის საშუალება რომ სოფელში იშოვოს ფული და თავისი ოჯახი გამოკვებოს. ის ქალაქში ელიავას ბაზრობაზე არ დაბრუნდა. ახლა ვიღაც გეტყვის მაგაზზე, კაცო, ის ამერიკა, ეს საქართველოა, მაგრამ მოდი უთხრათ ყველას, ვინც მაგაზს გეტყვის, რომ იყო დრო
იყო დრო მე 20 საუკუნის 20-იანი წლები 20-იანი წლებში როცა დაიქცა და ქვეყანა დაემხო თავზე ამერიკელებს მაგრამ მოხდა ისე რომ ეს კი ამოქაჩეს ეს ყველაფერი და გამოასწორეს მდგომარეობა თუმცა მას დაჭირდა ძალიან დიდი პროგრამა ეს ნიუ დილ გახსოვს რუზველტის აი ამან გააკეთა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მე მგონი იმ პერიოდზე ლაპარაკობდა კრედიტ იუნიონი იყო ძირითადად ეს ინსტრუმენტი რომელიც რა თქმა უნდა ეხლა კარგი ამას რომ დავანებო თავი ხომ არ არის საშველი კოოპერაციაში ოპერატიული მოძრობის განვითარებაში ხوارდებს რაიმე საიდუმლო. კურცველი მინდა ვიყო, რა თქმა უნდა, ხანდახან შეიძლება ვთქვათ, რომ დიახ კოოპერაციაში დევს ეს საიდუმლო, აუცილებლად ეხას დიდი პროპაგანდა ეს გლეხები გაერთიანდნენ კოოპერატივები ჩამოყალიბდა, აქ მენტალიტეტსაც უნდა შევხედოთ. ქართველი ადამიანის მენტალიტეტში არის კი კოოპერაციული სული. რა თქმა უნდა, ნაწილი არის კოოპერაციაში და მას აუცილებლად წარმატება ექნება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ძალდატანებით. იქით მე მაგალითად ქართული მენტალიტეტი სხვანაირია გლეხი როდესაც ხარ მე იმიტომ რომ უფრო ცოტა ჩემ ეზობელზე ძლიერად მინდა და იმაზე კარგი სახლი მინდა დავდგა იმაზე დიდი აივნები მინდა გავაკეთო ანუ აქ მენტალიტეტი და რეალობა უნდა შეერწყას ერთმანეთს არ შეიძლება ძალდადებით ვთქვა რომ კოოპერაცია შეგადარჩენა და არ შეიძლება ხელაღებით ვთქვა რომ არა კოოპერაციის გარეშეც გამი ანუ არ პესიმისტურად უყურებ ოპტიმისტურად ხო ბუნებრივად უნდა გამითარდეს კოოპერაცია ამას უნდა კონდეს თავის მასტიმულირებელი საკითხები მაგრამ თუ ბუნებრივად არ გამითარდება არც გამსხვილებაში არ აღვერ ხედავს რა ვიცი მილიარდი ნახევარი ადამიანია თემსოფლიოში კოოპერაციაში ჩასული ბატონო მე აღვნიშნე ჩვენ რაღა მოგვივიდა რა თუ არ შეიძლება კოოპერაცია არის ფორმა მაგრამ ეს უნდა იყოს ფუნებრივად უნდა მოხდეს მე თქვენ როდესაც ერთ სფეროში ვართ და თქვენ 10 ძროხა ყავს მე 5 და შეიძლება გავერთიანდეთ რა თქმა უნდა პროგრამები მა უნდა უზრუნველყოს და არავითარ შემთხვევაში ძალდატანა მაშინ რო გითხარი გლეხმა როგორ დაიწო კვალწარმოებას როგორ მიხედოს თქო ესე იგი ერთხელ მიცემული ფულით როგორ დაიძრა ადგილიდან და კიდე რას ფიქრობდი იცი ხომ არ არის საჭირო რომ აგრონომები ხო არიან საქართველოში უმაღლეს დამთავრებული ხო არ არის საჭირო რომ ესე იგი სოფლისკენ მიუთითოთ ესე იგი წადი სოფელში აგრონომ აგრონომის ადგილი სოფელშია ზუსტად. ხო და როგორ არის საქმე? არიან აგრონომები სოფელში, ჩვენი კურს და ჩვენი უმაღლეს დამთავრებული. აი, უკვე მივედით იმ მნიშვნელოვან საქმეზე ბატონუგზა, რასაც განათლება და კვალიფიკაცია ქვია და მე აღვნიშნე კიდევაც. სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი ძალიან მაღალ კვალიფიციურ აგრონომებს და აგროქიმიკოსებს უშვებდა. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ეს მოიშალა. მოიშალა, იმიტომ რომ შესაძაც ექსპორტ იმპორტი კონდა 80-20-ზე, რა თქმა უნდა აგრონომი არავის არ ჭირდებოდა. ამიტომ აქ არის ძალიან დიდი ყურადღება ამის აქცევი, განსაგანმანათლებლო სფეროში კი არა, პროფტექნიკუმებიც კი იყო, რაიონებში თუ არ ვთქვი სამტრედიაში იყო, ზოოსაინჟინრო პროფტექნიკუმები იყო. ანუ აქ უმნიშვნელოვანესი ხდება საკადრო საკითხი და ყველა ის ადამიანი, რომელიც სოფლის მეურნეობაში და აგროსამრეწველო სფეროში ერკვევა, მათი გამოცდილება იმიტომ რომ ადამიანების ნამდვილად და საკადრო საკითხი ნამდვილად საკადროში მშილი გვაქვს და დღეს გულწრფელად უნდა ითქვას აი ესე ჯახირ-ჯახირით რომ მიდის აქ ალბათ დიდი საკადრო პოლიტიკას მოიკოჭლებს სერიოზულად და ბოლოს მინდა მოვასწრო არ დამჭეს არავითარ შემთხვევაში ну საქართველოს სხვადასხვა კლიმატი სხვადასხვა ნიადაგის ქვეყანაა ყველა მიცის ეს და ყველას თავისი მეთოდიკა ჭირდება აი საქართველოში მიწას უვლიან თუ ვერა ფიზიკურად ესე იგი ანუ მიწის ეროზია ხდება მისი გამოფიტვა ხდება ხდება თუ არა საქართველოში ამ ძვირფასი მიწის მოვლა და თუ ვერ ვახერხებთ რა უნდა გავაკეთოთ არა როგორ ძალიან უცებ არა სამწუხაროდ პირველი ის რომელიც მიწა ვთქვა თუ არის დასვენებული მიწა ეს ძალიან კარგია ეგრეთ წოდებული დასვენებული მიწა მაგრამ საქართველოში მიწის მართვის დეპარტამენტი იყო მიწის მართვის ინსტიტუტი იყო სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი იყო ეს ინსტიტუტებიც მოიშალა. მიწას არავინ არ უვლის. ინვესტორი რო ბრძანდება, ინვესტორის მიზანია რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოწუროს და თავისი მოგება ნახოს. ამიტომ პოლიტიკაც არ არსებობს მიწის მოვლის. აქ არის ქარსაცავი ზოლებია გასაკეთებელი. აქ არის მიწის ბონიტირება ქვია ამას. ანუ მიწის ბონიტირება უნდა მოხდეს, ან უნდა მოხდეს მიწის ნიადაგის შეფასება. ზოგან არც იციან ხალხმა რო კირიან, მაგალითად თიხა მიწიან ნიადაგში სულ სხვა რამე უნდა შეიტანოს. დაჭაობებულ ნიადაგში სულ სხვანაირად უნდა მოუაროს. მშრალ ნიადაგში სულ სხვანაირად უნდა მოუაროს. რა თქმა უნდა, ეს საფუძველთა საფუძველია. ჩვენ კიდე რა გონია, იცი შენი სახლი როგორ და კარი, აი პარკეც უნდა მარტო მოვლა მეც არაფერს. ერთხელ მიწას რო უნდა მოვლა, თავარი ეს როა და შენი მარჯანალი ეს როა. ეს რაღაც არ ვიცით მე მგონი. უფრო მეცაც გეტყვით, უმრავ ან ვიცით და რესურსი არა გვაქვს. არა.
აქ უკეცოდნი საკითხიც არის და კიდევაც აღნიშნე რომ აქ ინვესტორის საკითხიც არის და ვინ არის მიწის მეპატრონი. გლეხი თავის მიწას უვლის. იმ გლეხმა იცის და თესლბრუნვასაც აწარმოებდა. დღეს რო სიმის დათესავდა, მეორე წელს იმ ადგილზე უკვე ლობიოს დათესავდა. ანუ უვლის. უვლის. მან იცოდა რომ სიმინდი აუცილებლად ლობიოსთან ერთად უნდა შეერთაზა, იმიტომ რომ აბა ვინ არ უვლის სახელმწიფო? არა, სახელმწიფო, რა თქმა უნდა სახელმწიფო, რა თქმა უნდა იმ აგრო ღონისძიებებს არატარებს თავის მიწაზე, იჯარით რო გასცემს და ინვესტორს რო ჩააბარებს და რო გაყიდის იმ მიწაზე. ანუ გლეხი თავის პატარას უვლის. თავის პატარას უვლის. ეს დიდი მიწები, ის და რამხელა მიწის პატრონი ვარ პრინციპში, რამხელა სავარგულის პატრონი ვარ. სადღაც 700,000 ჰექტარი არის. სახნავსათესი, სახნავსათესი 700,000 ცოტაა, მე რე. ცოტაა და თავის საძოვრებს თუ მივამატებ, სადღაც 3,300,000, 3,000,000 ნახევარი. ეს кайბლმოთ ქონია. ხო, მაგრამ ეს არ არის, ეს არის ძალიან მცირე მიწის ფონდი და ძალიან გაფრთხილებული. არ და რა ზამინდოდა, იცი შენ თალაპარაკი, აი მიწის გასხვისების შესახებ, რა ვეღარ ვასაც ვერაფერს და იქნებ გადავდოთ ეგემბავი და ვიღებ. აუცილებლად შემდგომში შე. მოხერხებ მაგას საუბარს. იცი ეს საკითხი კარგად. ძალიან კარგად, ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ იქნებ ამაზე ვისაუბროთ ერთჩვენი დღეს, ახლა კი შენთან ერთად მოდი. დავასკვნათ, აი რა გვასწავლე და რა გითხარი დღეს. გიგიმ, გიორგი მაღლაკელიძემ, აი რა გითხრა დღეს და მე დავეთანხმე რომ იმისათვის რომ გლეხმა იმუშაოს, მიწა ამუშაოს და თავი შეინახოს და არამხოლოდ თავი და სხვა შეინახოს და სახელმწიფოს ასარგებლოს, თურმე ჭირდება ფული. კრედიტი ჭირდება თანაც გრძელვადიანი. ამერიკის მაგალითი მოვიყვანო, მაგრამ ამხელას ვინ მოგცემს 35-40-იან კრედიტს, მაგრამ ცოტა მაინც რომ მივამსგავსოთ ამას. ანუ ამის გარეშე გლეხი თურმე ვერ ამუშავებს საქმეს ძალიან კარგად. თურმე სამწუხაროდ სოფლის მეურნეობა ესეთ დარგი ყოფილა საქართველოში, რომ ფულს ვერ აკეთებს. აი მიზანია დარგის და ეს გაიგონოს გამგებმა, ყველა მისგე სახელმწიფომაც და გაიგონოს ადამიანებმაც. იმისათვის რომ სოფლის მეურნეობა ესე იგი დავძრათ ადგილიდან, მან საჭირო რომ ვაქციოთ ისე დარგად, რომელსაც შეუძლია გააკეთოს ფული, ანუ იყოს მომგებიანი. თუმცა ძალიან ბევრ ქვეყანაში სოფლის მეურნეობას სუბსიდირებულია და მას სახელმწიფო ეხმარება. ახლა რაც შეეხება მესამე დასკვნას, ეს არის ექსპორტის ამბავი. ექსპორტი თურმე რომ განვავითაროთ, განვავითაროთ კი არა, ექსპორტი რომ გადავაქციოთ იმპორტად, ამას მთელი რიგი ღონისძიებები ჭირდება. ანუ მიზანი რა არის, რომ რაც შეიძლება ნაკლები შემოვიტანოთ ჩვენ ჩვენი ძალებით, დავაკმაყოფილოთ ადგილობრივი მოსახლეობა და გაუწიოთ წინააღმდეგობა ექსპორტს. ანუ თავზე რო გვაქვს ჩამომხობილი სხვისი საქონელი, ეს აღარ დაუშვათ. შემდეგი, ეს კი ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონია კადრებს და კადრების აღზრდას, ამაზე აღარ გავაგრძელებ. ამიტომ აგრონომებო, სამსახური აქ კი არ ეძებოთ პარკებში და ბაღებში. თუმცა სოფელში უნდა წახვიდეთ და იქ უნდა იმუშაოთ. რატო თუ იცი, შენი პილებ კვალიფიკაცია ფულის გარდა გლეხს ჭირდება. შენი კვალიფიკაცია ჭირდება ფულის გარდა გლეხს, იმისათვის რომ ოპტიმალურად მოხდეს წინსვლა. გარდა ამისა, ესე იგი, საკრედიტო სისტემა. თურმე საკრედიტო სისტემა გაიხსნა, მე ეს არ ვიცოდი და თურმე მოხდება პროპაგანდა ამ საკრედიტო სისტემის და ადამიანები ჩვენ ქვეყანაში გაიგებენ, გლეხობა მას გაიგებს და პროცესში ჩაებება. რა ვიცი, მე არ მინდა რომ არ დავიჯერო ეს, თურმე ასე იქნება. Ну, кооперациязе გეგიმ გითხრა რომ არც იქით არ არსაკით, არც ოპტიმისტიო და არც პესიმისტიო, ცხადია რომ არ ჯერა კოოპერატივის, მაგრამ გამოდის თურმე ქართული მენტალობა რაღაც ხელშვიშთვის კოოპერატივსო. ამაზე დასაფიქრებელი ვართ, რაღაც შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიო ამ საკითხში. და რაც თავარია, ბოლოს გვაქვს კეთილი და მშვენიერი მიწა, რომელსაც ჭირდება ჩემოკარგებო მოვლა. თურმე ვერ უვლით. იმ პატარა მიწის ნაგლეჯს უვლის თურმე გლეხი, მეც ვერაფერს. ეს საკმარისი არ არის. დიდი მადლობა გიგის. დიდი მადლობა თქვენ. გიორგი მაღლაკელიძეს, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორს, დიდი მადლობა თქვენ, რომ ისმედით და შეგვხვდებით სამშაბათს 11:00-ზე ისევ, საღამოს 11:00-ზე. კარგად იყავით.